შენი სხეული ერთადერთია, რომელიც შენთან ერთად დაიბადა, მთელი ცხოვრება შენთან ერთად იყო და შენთან ერთად დაასრულებს თავის ცხოვრების ციკლს. ის ერთადერთია, რომელიც მუდმივად შენს გვერდით იქნება, რა მდგომარეობაშიც არ უნდა აღმოჩნდე. ის ერთადერთი ინსტრუმენტია, რომელიც გეხმარება შეიგრძნო, გიყვარდეს, ხედავდე, აღიქვავდე, გესმოდეს. ის ერთადერთი საშუალებაა, რომ რეალურად შეიგრძნო სიცოცხლე. ამიტომ დაფიქრდი, რას უკეთებ შენ სხეულს. რამდენად უვლი, რამდენად ანებივრებ. შენი სხეული ვერასოდეს ვერ მიგატოვებს. ვერასოდეს ვერ გეტყვის იმას, რომ რაღაცას არასწორად უკეთებ. ვერასოდეს ვერ იჩივლებს შენთან. მას შეუძლია მინიშნებები მოგცეს. მინიშნებები იმის შესახებ, რომ არ არის კარგად, რომ არ სიამოვნებს ის, რასაც მას უკეთებ. მაგრამ ვერ შეგეწინააღმდეგება. მოусმინე სხეულს.